ზოგადად აი ეს ლაბორატორია ზე ნუ საქართველოში არსებობს ლაბორატორია ვაშლიძის ლაბორატორია სოფლის მეურნეობის რომელიც აკეთებს თაფსე სინჯებს და ანალიზებს ნუ აქ მაინც მომხმარებლის მოთხოვნიდან გამომდინარე გამომდინარე თუ მომხმარებელი თუ ხავს პასტვა გამყოფილებს მაგალითად საქართველოს ლაბორატორიის პირობები კი ბატონო თუ მაგალითად ითხოვს გერმანია საფრანგეთის არც ეს არის პრობლემა ვაგზავნით იქაც თაფის სინჯებს და იქნებს პასუხი ჩამოგდის უბრალოდ რო შეეთვირაში დახურები და ნუ ეს პრობლემა აღმოფრილია ნუ ასევე საწარმოები მაგალითად აპიჯეო ცდილობს რომ მას აქვს ლაბორატორია ჩამოტანილი უკრაინიდან და აკრედიტაციის პერიოდი, ანუ აკრედიტაცია გაიაროს ამ ლაბორატორიის და რაც უფრო პროცესებსაც დააჩქარებს. დიახ, ბატონ ალიკო, კიდევ ერთი საკითხი, ასე ვთქვათ, რას აკეთებს ამ შემთხვევაში რა ფორმით ეხმარება თაფლის წარმოებლებს სახელმწიფო? თქვენ ახსენეთ, რომ კარგია გავრცელება, ასე ვთქვათ, იგივე კოოპერატივების ნაწილში ინფორმაციის მეტად ხელმისაწვდომობა, იგივე ფერმერებისთვის განათლების კუთხით მეტად ხელმისაწვდომობა. ამ ნაწილში რაიმე ტიპის დაფინანსება თუ არის სახელმწიფო, რომელიც გეხმარებათ, რომ საქმე აკეთოთ? სახელმწიფო საქართველოს ოპერატორთან გაერთიანებას ერთად ჩაბმული არის მეფუჭვეთა ტრენინგებში, ანუ განათლების ცონის ამაღლების დონეში, მაგრამ ჩვენ უფრო მეტი გჭირდება ამ სახელმწიფოდან დახმარება და უპირველესად გჭირდება აი ეს სტანდარტები, ნუ ადრე იყო პროექტები, სადაც მაგათთან მეფუტრევსკები და ორიგდან რაღაცა, მაგრამ ამან ეფექტივ ვერ გამოიწვია, იმიტომ რომ შესაბამისად ჩვენთან კონსულტაციები საქართველოს ოპერატორთან გაერთიანებასთან არ იყო გავლილი და ვერ პასუხობს იმ თანამედროვე პირობებს ისკები, რაც იმ დროს იყო გაცემული, ანუ რაღაცა ყველა პროცესი რაც კი იგეგმება სახელმწიფოს მიერ პროექტების გამითარებისათვის ეს უნდა იყოს უნდა ჩვენთან ისევ საქართველოს მოქმედა გაერთიანებასთან და მეფუტკერთან შეთანხმებული რომ ჩვენ ყველაზე უკეთესად ვიცით რა პრობლემები არის ზოგადად დარგში ხელი გვიდევს მაჯაზე პულზე და შესაბამისად საზღვრად ანუ პრიორიტეტებს რა რომელი მიმართულებით უნდა ვიმოქმედოთ უნდა და რომელი ის უნდა გამოვითაროთ უნდა რომელი კუთხით ანუ მეფუტკრეობის დარგის გამითარება. დიახ, ბატონ ალიკო, ჩვენი ქართული თაფლი არის უფრო ნიშური პროდუქტი, რომელმაც აღს ნიშები უნდა დაიკავოს ევროკავშირის ბაზარზე მაგალითად. თუ რაოდენობაზე შეგვიზდია რომ გარკვეულ ეს ვთქვათ კონკურენტუნარიანები ვიყოთ რაოდენობის ხრივაც. ჩვენ ზოგადად კონკურენტებრადენ რაოდენობის ხრივ ვერ ვიქნებით, მაგრამ კონკურენტუნარიანი ვიქნებით ხარისხის მიხედვით. ანუ ჩვენ მაინც ვიკავებთ ნიშას იმაზე რომ ვაწარმოოთ მაღალი ხარისხის პროდუქტი და ამით გავითვლათ სახელი. ანუ ამ კუთხით ცნობადობას უკვე ვიძენთ, გემატება ცნობადობას, მოთხოვნაც იძება შესაბამისად, რომ ქვეყნები მაგათა საფრანგეთი, ბულგარეთი, ნორვეგია, ევროკავშირის ქვეყნებია უკვე მოთხოვნას მეტია, რო ქონოდა ჩვენ მაგათა შარშა ორჯერ მეტი რაოდენობის თაფლის, ორჯერ მეტი რაოდენობის თაფლის უპრობლემოდ გავიდოდა. მადლობა, წარმატებები 2023 წელს. ალეკო პაპავა იყო ჩვენი სტუმარი, რომელიც თაფლის მწარმოებელთა ასოციაციის ხელმძღვანელია.